მოგესალმებით მწარე პოდკასტი. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, იმიტომ რომ ისტორიული ეპიზოდები ნაკლებად ჰქონდა ზაფხულში, ბენზინში დასვენება იყო, ძალიან ბევრი ადამიანი გასულიყო ქალაქიდან, სტუმრებსაც არეცალათ, ასე ვთქვათ, ისაც ვიცო ხოლმე და შესაბამისად ცოტა მოუკელით რაღაცა პერიოდი სიხშირეს ეპიზოდებისა, მაგრამ დაგიბრუნდით ახლა შემოდგომაზე და აუცილებლად ავანაზღაურებთ ამას. ასე რომ დღეს ერთი ძალიან საინტერესო ისტორიული ეპიზოდით გიბრუნდებით, რომელიც შეეხება ნუმიზმატიკას, რომელიც შეეხება დავით თამაშენებლის ძალიან საინტერესო მონეტას, რომელიც ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული გახდა საქართველოში და ამაზე უფრო ცლად ვისაუბრებთ. და ჩემი დღევანდელი სტუმარი არის ნუმიზმატი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი მაია პატარიძე. მოხარული ვარ ძალიან, რომ მეწვიეთ მწარე პოდკასტში. მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ თქვენი, ასე ვთქვათ, რუბრიკა დაუთმეთ ნუმიზმატიკას და დღეს შევეცდები, რომ ესე გვაჩვენოთ ჩვენს მსმენელს, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ეს დარგი, არა მარტო ისტორიისთვის, სხვათა შორის. კი, ნამდვილად. მე მინდოდა ამ თემაზე ადრეც გამეკეთებინა, სხვა შორის ჰერალდიკაზე და ნუმიზმატიკაზე. მინდოდა ჰერალდიკაზე მოახერხე ჩაწერა საბოლოოდ, მამუკა გონგაძე მყავდა სტუმრად და ეხლა ამ ნუმიზმატიკაც როგორღაც მოკლედ მოახერხეთ ამ თემაზე შეჯერება. მოდი დავიწყოთ პირველად იმით, აი ზოგადად სმენელისთვის რომ ავხსნათ მოკლედ, სანამ ძირითად თემას გადავალთ, რა არის ნუმიზმატიკა, იმიტომ რომ ნუ ყველა დაახლოებით წარმოდგენა აქვს, რომ მონეტებს შეისწავლის ნუმიზმატიკა, მაგრამ როდის გაჩნდა ან რატომ დაიწყო, როდის დაიწყო ადამიანმა შესწავლა ასე მონეტებისა და რა ინფორმაციის მომცემი შეიძლება იყოს ის? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ნუმიზმატიკა ახლა პირდაპირ რომ თარგმნოთ და მარტივი განსაზღვრება არის მეცნიერება მონეტების შესახებ. ესე მარტივად შეგვიძლია ამ საკითხს მიუძღეთ, მაგრამ მას აქვს ძალიან დიდი ხნის ისტორია. ნუმიზმატიკა თავდაპირველად ეფუძნებოდა მონეტების შეგროვება კოლექციონერობას. იცით, ადამიანებს აინტერესებდათ უძველესი დროიდან მონეტების შეგროვება. ამ ხრის ხათაშორის ძალიან ესეთი ცნობილია, რომ ესეთი იტალიელ პოეტს პეტრარკას ჰქონდა მაგალითად რომაული მონეტების ძალიან საინტერესო კოლექცია მე-15 საუკუნეში, მეცენატ კოზიმო მედიჩისაც და ასე შემდეგ. ძალიან მეფეებიც იყვნენ დაინტერესებული, ავსტრიისა და საფრანგეთის იმპერატორები და ასე შემდეგ. მაგრამ და იქნებოდა ეგრეთ წოდებული სამეფო კარზე იქნებოდა ხოლმე ეგრეთ წოდებული მიუნც კაბინეტები, ესე იგი მონეტების კაბინეტები, სადაც ინახებოდა ეს მონეტები. მაგრამ როგორც დარგი ნუმიზმატიკა ცოტა მოგვიანებით გაჩნდა, მაშინ როდესაც ვენის საიმპერატორო სამეფო კარის მიუნც კაბინეტის, ასე ვთქვათ, ფონდის მაშინდელმა მცველმა, ну დღეს რომ კურატორს უწოდებენ კაბინეტის მცველმა, გამოსცა ვენის, ესე იგი იოსებ ილარიეკელმა, რომელიც 1737-1798 წელს მოღვაწეობდა, გამოსცა ნაშრომი, რომელსაც ეწოდებოდა მოძღვრება ძველებური მონეტების შესახებ. აი ამ ნაშრომმა უკვე აჩვენა, რომ ნუმიზმატიკა ეს არის მეცნიერების დამოუკიდებელი დარგი, რომ ეს არის და ეს მას არ აქვს არაფერი საერთო კოლექციონერობასთან. რადგან ნუ კოლექციონერობა არის შეგროვება მონეტების, შეიძლება კოლექციონერებმა ძალიან კარგად იცოდნენ ამა თუ იმ მონეტის ცნობა, მაგრამ შესწავლა, მისი ფართო სამეცნიერო კონტექსტში განხილვა, ეს უკვე არის მეცნიერების საქმე. და თვითონ იოსებ ილარიეკელი, ასე ვთქვათ, ნუმიზმატიკის დარგის მამამთავრადაც არის აღიარებული. ძალიან საინტერესოა ამ ხრი ქართული ნუმიზმატიკის ამბავიც, იმიტომ რომ 50 წლის შემდეგ საქართველოში იწყება მონეტების სამეცნიერო კვლევა, იცით? 1854 წელს სანქტ-პეტერბურგში გამოდის ნაშრომი რუსულ, ფრანგულ და ქართულ ენებზე, ფუნდამენტური ნაშრომი, რომელსაც ეწოდებოდა ნუმიზმატიკური ფაქტები, ანუ ძველი ფული სამეფოსა საქართველოსი. და ეს გახდა ავტორი იყო რუსეთში მცხოვრები ქართველი თავადი პეტრე ბარათაშვილი, ისე მიხეილ პეტრესძე ბარათაშვილი, და
მან დაიწყო მონეტების ფართო მასშტაბიანი ამ ნაშრომით დაიწყო ფართო მასშტაბიანი კვლევა და იცით მიხეილ ბარათაშვილი ითვლება ქართული ნუმიზმატიკის და მისი მეცნიერული ტერმინოლოგიის ფუძემდებლადაც. ალბათ გაინტერესებთ, ალბათ საინტერესოა საზოგადოებისთვის, ვინც არ იცის მის შესახებ, იმიტომ ჩვენ ამდვილად უნდა ვიცოდეთ ამ შესანიშნავი პიროვნების შესახებ. ის იყო რუსეთში დაბადებული, ქალაქ სიბირსკში, ამ მხარის მეფის ნაცვლის გუბერნატორის, ეს გენერალ-პორუჩიკი იყო მამამისი, პეტრე მიხეილის ბარათაშვილი. და საიდან მოხვდნენ ეს ბარათაშვილები? ხო, მისი პაპა მელქისედეკ ბარათაშვილი 1724 წელს ვახტანგ მეექვსის ამალას გაყვა საქართველოდან, მოგეხსენებათ ეს ცნობილი ამბავია. და როდესაც ესე იგი რუსეთის მთავრობამ მოსთხოვა მათ, რომ რუსეთის სამსახურში უნდა შესულიყვნენ, ან დაბრუნებული იყვნენ სამშობლოში, არ დაბრუნებულა მელქისედეკის სამშობლოში და ნუ მოკეთ ასე ვთქვათ, იქ გაიზარდა. და საინტერესო რა არის, იცით, აი სულ ახლა ხანს გამოვიდა ნაშრომი პირველად სხვათა შორის, მე გახლავართ ამ ნაშრომის ავტორი ბერლინის მიუნცკაბინეტის ორ თანაავტორთან ერთად, სადაც სრულად არის წარმოდგენილი ბერლინში დაცული ქართული მონეტები, ის კოლექცია, რომელიც საფუძვლად დაედო სწორედ აი ამ ნაშრომს, რომელ ნაშრომზეც ჩვენ საუბრობთ. ამის შესახებ ჩვენ კიდევ გვექნება საუბარი, ხო, უბრალოდ ასე ვთქვათ, ვახსენე ეს. დიახ. ეხა რაც შეეხება ამ ნუმიზმატიკის საკითხს, იცით, ძალიან საინტერესო არის ნუმიზმატიკა რა თვალსაზრისით. დიდი ხნის განმავლობაში, ეხა თქვენ იცით, მოგეხსენებათ, რომ ფულის მოჭრა კაცობრიობის ისტორიაშია ეხა ცივილიზაციის ერთ-ერთი უდიდესი მონაპოვარი იყო, იმიტომ რომ ეხა ღირებულების საზომის, ანუ ფულის შექმნა სხვათა შორის ძალიან ხშირად მას დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების გვერდითაც აყენებენ ხოლმე, იმიტომ რომ და მან ძალიან ბევრჯერ შეიცვალა ამ ღირებულების საზომა ფულმა სახე, თავდაპირველად ის სხვანაირად გამოიყურებოდა, მაგრამ შემდეგ მიიღო ისეთი სახე, როგორიც თქვა დღევანდლამდე აქვს, ეს მონეტას გულისხმობს აკვირელია. და საერთოდ ფულის მნიშვნელობა ნებისმიერი სახელმწიფოსთვის და ადამიანებისთვის მისი მოჭრის დღიდან განსაკუთრებულია. და რატომ არის განსაკუთრებული? აი ამაზე შეგვიძლია გავჩერდეთ. პირველ რიგში ალბათ იმიტომ, რომ ის არის სახელმწიფოებრიობის საფუძველი. იცით, ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ საქართველო არის სამონეტო ცივი, როდესაც ვამბობთ, რომ საქართველოს სახელმწიფოებრიობას აქვს ძალიან მრავალსაუკუნოვანი ისტორია, ეს ემყარება მხოლოდ და მხოლოდ ნუმიზმატიკურ საფუძველს, კონტექსტს, იმიტომ რომ თუკი ცნობილია, რომ სოფლიოში პირველი მონეტა მოიჭრა საბერძნეთში, კუნძულ ეგინაზე, ნუ მალევე ლიდიაშიც მოხდა, რაღაცა ძალიან მცირე ხნით არის განსხვავებული, ჩვენ ეს მოხდა ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში, მე-6 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვით საქართველოს ტერიტორიაზე, კოლხეთის ტერიტორიაზე იჭრება მონეტა, ხო, კოლხურ, რომელსაც მეცნიერებმა შემდგომში უწოდეს კოლხური თეთრი. და ეს მონეტა, მინდა გითხრათ, რომ თავისი მხატრული, ესეთ მაღალმხატრული სტილით და გარეგნობით არ ჩამოუვარდება იმ დროინდელი მსოფლიოს მონეტებს. და რაც მთავარია, თუკი ეს არის ასე ვთქვათ აქსიომა, რომ თუკი მონეტა არსებობს, მონეტის უკან აუცილებლად დგას სახელმწიფო. პირიქით შეიძლება მოხდეს, შეიძლება არსებობდეს სახელმწიფო, რომელსაც საკუთარი ფული არ გააჩნია. ასეთები სხვათა შორის ახლაც არის, თქვა, აფრიკის სხვადასხვა ეგით რეგიონებში, მაგრამ როდესაც ქვეყანას აქვს ფული, მის უკან რა აუცილებლად დგას სახელმწიფო. შესაბამისად
ჩვენთან ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნიდან საქართველოში არის საქართველო გახლავთ ასე ვთქვათ სახელმწიფოებრიობა ჩვენი ქვეყნისა იწყება ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში და ამ მხრივ ძალიან საყურადღებოა. მე დამავიწყდა მე თქვა 2-ოც სიტყვით ეს სხვათა შორის არ თქმულა არასოდეს და ალბათ თქვენს გადაცემაში გაჟღერდება პირველად, იმიტომ რომ ამას ამ დარგს მე თვითონ ვასწავლი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში და ჩემო სტუდენტებმა იციან ამის შესახებ რასაკვირველია. იცით რა, როცა ჩვენ საუბრობთ ნუმიზმატიკაზე ძალიან ხშირად დაობენ, თქვენ იცით რომ ჰუმანიტარული მეცნიერება, ესე იგი ჰიპოთეტური მეცნიერებაა. კი, გასაგებია იქ რაღაცას ვამტკიცებთ ამა თუ იმ წყაროებით, მაგრამ მაინც ჰიპოთეტური მეცნიერებაა, იმიტომ რომ ის წყაროები, რომელსაც ემყარება ესა თუ ის ფაქტი, თქვა წერილობითი წყაროები, ძალიან ხშირად ამ წყაროების მოშველებისას ჩვენ შეათხოვოთ შესაძლებელია ასე შემდეგ. Ну, მაგრამ ნუმიზმატიკაზე ხშირად დაობენ, რომ ეს არის ზუსტი მეცნიერება, თუ ცოტა რომ შევარბილოთ, არის ესეთ გარდამავალი საფეხური ზუსტსა და თქვათ ესეთ ჰუმანიტარულ მეცნიერებას შორის, იმიტომ რომ მონეტა როგორც უკვე დასაწყისში აღნიშნეთ, ის არის სახელმწიფოებრიობის საფუძველი. შესაბამისად, ის არის სახელმწიფოს მთავარი დოკუმენტი. ისეთივე დოკუმენტია და ისეთივე ატრიბუტია სახელმწიფოსი, როგორიც გახლავთ დროშა, ჰიმნი, გერბი, შესაბამისად მასზე დატანილი ინფორმაცია. ეს არ არის ამა თუ იმ კარის ისტორიკოსის, ამა თუ იმ მეცნიერის ინტერპრეტაცია. ეს არის დოკუმენტი, რომელსაც წყალი არ გაუვა, რომელიც არის სახელმწიფოებრივი დოკუმენტი, იცით? ამიტომ ისტორიისთვის ნუმიზმატიკა, მონეტა თავისი იკონოგრაფიით, ეპიგრაფიკით არის უმნიშვნელოვანესი და ერთ-ერთი ყველაზე სანდო წერილობითი წყარო. როდესაც ახლა ჩვენ სამეფო კარის ისტორიკოსების ნაშრომებს კითხულობთ, ხო? იქ შესაძლებელია, ხა ადამიანურია, ხო? ტენდენციები ჩანს ძალიან ხშირად. Ну, ესეთი სუბიექტივიზმს აქვს ადგილი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ის ადამიანია, ხო, რომელიც ამას წერს და თავისი შეხედულება აქვს, აქ არის კიდევ ოფიციოზის გავლენა, ხო? ის ვალდებულია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ისეთი რამ დაწეროს, რაც ვთქვათ, სამეფო კარისთვის იქნება. მეფეს რაც ესიამოვნება, მოკლედ. ესიამოვნება. შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში რაღაცები არ დაწეროს, ვთქვათ, რომელიმე მარცხის შესახებ, ან რაღაც მსუბუქად დაწეროს. აი ესეთი სუბიექტივიზმისგან აბსოლუტურად დაცლილია მონეტა. და მასე, იცით, და ამიტომაც არის, რომ მონეტის იკონოგრაფიაზე არაფერი არ არის შემთხვევით, იმიტომ რომ ეს ხო ძალიან ლაკონური ენაა, ხო? მონეტა ძალიან პატარა ნივთია. და არ არის, თქვათ, რაღაც ისეთი ფორმის, როგორც შეიძლება იყოს რაღაცა, ისე რა ქვია, წერილობითი წყარო, ხო? Ну, იგი ეტრატი იქნება თუ იგივე თუნდაც ლაპიდარული ძეგლები, ხო? ამიტომ მას აქვს, როდესაც მას რაღაცნაირად გაშიფრავ და წაიკითხავ ისე როგორც უნდა წაიკითხოს და სწორედ ამას ემსახურება ნუმიზმატიკა. ნუმიზმატიკა არ გახლავთ მხოლოდ მონეტის ამოცნობა, რომ აი ეს მონეტა ავერსზე ეს არის, რევერსზე ეს არის დაწერილი. ეს არ არის ნუმიზმატიკა. ნუმიზმატიკა ეს შეიძლება ნებისმიერმა ვთქვათ მოქალაქემ იცოდეს შესანიშნავად მონეტის ცნობა. მონეტა, ნუმიზმატიკა არის ისტორიულ კონტექსტში მისი განხილვა. აი ეს არის მთავარი. ეხლა ჩვენ ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ მის მნიშვნელობაზე ისტორიაში, მაგრამ მე შემიძლია რამდენიმე მაგალითი ვთქვი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ისტორიის შესასწავლად. აი მე შემიძლია ხა ერთ მაგალითი მოგეყვანოთ, მცირედი მაგალითი, ეს არის არისტარხე კოლხელის მონეტასთან დაკავშირებით, იცით? არისტარხე კოლხელის მონეტა, ესე გახლავთ პომპეუსის ეპოქა, როდესაც პომპეუსის
დასავლეთ საქართველოში დასვა მართველად, რომელიც რომაულ წყაროებში მოხსენებული იყო მეფეთ. და სანამ არ აღმოჩნდა მონეტა, რომელზეც აწერია, რომ არისტარხე მართველი კოლხეთისა, და არა ვთქვათ ბასილეუს აწერია, ხო? ეს არ აქვს პერსონულად. მანამდე ყველას ეგონა, რომ ის იყო მეფე. და იცით რა შეკიდე, რა აქვს ამ მონეტას განსაკუთრებული? ძალიან საინტერესოა, რომ მასზე, აი ჩვენ რამდენი რამ ვიცით კოლხეთის სამეფოს შესახებ, მაგრამ კოლხეთი რომ ეწეროს, აი ასეთი რამ ძალიან ცოტა არტეფაქტი გვაქვს, ორი, ეს არის ერთი ათენში და ერთი ბერლინში არის ჭურჭელი, შავ ფიგურული ჰიდრია, რომელსაც აწერია, რომ ექვსის თეოსმა, ისა კოლხმა გამაკეთა და ექვსის თეოსმა მომხატა, როგორცაც კოლხი ხელოსანი იყო, და აი ეს მონეტა, რომელსაც აწერია არისტარხე მართველი, ანუ ის დროებითი მართველი გახლავთ და არა მეფე. Ну, ეს ძალიან ბევრი მაგალითებია, მაგრამ მე მინდა დარგების მიხედვით გესაუბროთ. რამდენად მნიშვნელოვანია ნუმიზმატიკა არქეოლოგიისთვის? არქეოლოგიისთვის ეს არის, როგორ გითხრათ, იცით, არქეოლოგები მას ბედნიერ შემთხვევაში აღიქვამენ, როდესაც არქეოლოგიური გეგმიური არქეოლოგიური გათხრების დროს ჩნდება მონეტა. იმიტომ რომ ის არის ძალიან ზუსტი დამათარიღებელი. ახლა აქ ცოტა დაფიქრება არის ხოლმე ძალიან ხშირად საჭირო. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გაირკვეს სტრატიგრაფია, მონეტის ზუსტი მდებარეობა, იმიტომ რომ შეიძლება თუ მას ზუსტ მდებარეობას არ შევისწავლით, შეიძლება შეცდომაში შეგუყანოს, იმიტომ რომ აქ არის ზუსტად საჭირო რა მდებარეობა ქონდა მონეტას. აი მაგალითად, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ სამარხში აღმოჩნდა მონეტა და ის არის ან მიცვალებულის პირში, პირზე ადებდნენ, მოგეხსენებათ, ეს არის, და ან ხელში უჭირავს მონეტა, ჩვენ შეგვიძლია ვიცოთ, პირდაპირ დაბეჯითებით იმ მონეტის განსაზღვრის შედეგად დავათარიღოთ ეს სამარხი ზუსტად. და გეტყვით რატო? სამარხში შეიძლება იყოს ჭურჭელი, შეიძლება იყოს სამკაული, რომელსაც აბსოლუტურად სხვადასხვა თარიღი მოგცეს. იქ იყოს ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნის, შეიძლება იყოს მე-5 საუკუნის, მე-4 საუკუნის, მაგრამ როდესაც მონეტა ჭურჭელმა სხვა თარიღი მოგცეს, თქვა სამკაულმა, იმიტომ რომ იცით, ჭურჭელს როდესაც აყოლებენ მიცვალებულს, შეიძლება ის ძველი ჭურჭელიც იყოს, ხო? რომელიც უბრალოდ უყარდა ამ ადამიანს და გააყოლეს, ან სამკაული, რომელიც თქვა ბებიამ დაუტოვა და გააყოლეს, ხო? ასე შეიძლება ითქვას, მაგრამ მონეტა თუ ეს აი ეს ორი შემთხვევას გულისხმობ, ხელში ან პირის ღრუში, აქ საქმე გვაქვს ცნობილ ტრადიციასთან, ქარონის ობოლთან. ეს გახლავთ ბერძნულ რომაული ტრადიცია, რომლის მიხედვითაც მიცვალებულს, რომელსაც უნდა იმიერ სამყაროში, ანუ სულების სამყაროში რო გადასულიყო, მას უნდა გადაეხადა საფასური და ეს საფასური იყო სწორედ ობოლი, ანუ ქარონის ობოლი, მონეტა, ну სხვაგვარად ის მენავისთვის, ანუ ნავით უნდა გადასულიყო, ხო? მოგეხსენებათ, ასეთ ტრადიცია არსებობდა და უნდა გადასულიყო და გადაეხადა. ბუნებრივია მიცვალებულს ატანენ იმ მონეტას, რომელიც არის მიმოქცევაში, ხო? თუ მიმოქცევაში არ არის მონეტა, ისე არ გაატანენ. ამიტომ ხა ძველ ფულს რატო გაატანენ? ამ ადამიანმა უნდა გადაიხადოს, ხო, ასე ვთქვათ, ეს გადასახადი. ამიტომ ამ მონეტით ზუსტად ხდება დათარიღება. და გარდა ამისა, იქ არის არქეოლოგიაში ძალიან ბევრი შემთხვევა. შეიძლება იყოს ფუნდამენტში მონეტის აღმოჩენა, განძათ აღმოჩენა. ხა განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, იცით, აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც არქეოლოგიურად, გეგმიური არქეოლოგიის მიხედვით ხდება მონეტის აღმოჩენა. იცით, მას გარდა საკუთრივ მონეტის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობისა, ხო, ამა თუ იმ მონეტას, ხო, აი თქვენ დასაწყისში ახსენეთ დავითის მონეტა, ხო, რომელიც ძალიან პოპულარულია და მართლა ძალიან საინტერესოა. ძალიან ბევრი საინტერესო მონეტა გვაქვს, იგივე კოლხური თეთრი, ხო, რომელთაც ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ ვართ სამონეტო ცივილიზაციის უძველესი კერა, მაგრამ იცით რა არის? კონტექსტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. კონტექსტმა შეიძლება იმაზე დიდი ინფორმაცია მოგცეს, ვიდრე ცალკე აღებულმა მონეტამ, რომელიც შეიძლება ვთქვათ რაღაცა მეტალო დეტექტორით, ეს რაღაცა თანამედროვე მძიმე გამოწვევასთან გვაქვს საქმე,
მეტალო დეტექტორით, ასე ვთქვათ, აღმოჩენილმა მონეტამ, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესო შეიძლება იყოს, მაგრამ მას არ ახლავს კონტექსტი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი და რომელიც ისტორიას იმ ხელა ინფორმაციას უკარგავს, რომ ზოგჯერ სასწორზედებს ის ინფორმაცია უფრო მნიშვნელოვანია თუ კონკრეტულად ეს მონეტა. მოდი ჩვენ ახან ვახსენეთ გადაცემის დასაწყისში და რადგან ეს იყო ინსპირაცია ამ გადაცემის ჩაწერისა, დავით აღმაშენებლის მონეტას შევეხოთ, რომელიც ბოლო პერიოდში გამოფენილიც იყო საქართველოში. მეც ვიყავი სანახავად მუზეუმში მაშინ როცა ჩამოიტანეს და თქვენ შემდგომში გამოეცით ციგნი დავით აღმაშენებლის მონეტებთან და ზოგადად აი მის სამონეტო მემკვიდრეობასთან დაკავშირებით. რატომ არის ეს მონეტა ასეთი განსაკუთრებული? რატომ გამოიწვია ამხელა ინტერესი და აი რა ინფორმაცია შეიცავს ისეც, რაც აი ჩვენ დავითზე დამატებით იმას გვაძლევს წყაროებს? ნიკა, იცით, დავითის ნუმიზმატიკური მემკვიდრეობა, ასე ქვია იმ ჩემ ნაშრომს, ასე ვთქვათ, პატარა ბროშურას, რომლის ინსპირაცია ნამდვილად იყო დავითის ახალი ეგზემპლარის აღმოჩენა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მოვლენა იყო. და ეს დავითის ნუმიზმატიკური მემკვიდრეობა არის პირდაპირ მაგალითი, რა ამხელა ინფორმაცია შეიძლება მოგცეს მონეტა. და აი ამ თითოეულმა დეტალმა, რომელიც მონეტაზე ჩანს, რამდენ რამეს შეიძლება უპასუხოს და რამდენ საინტერესო კითხვას. რატომ გამოიწვია ახლა? Ну, პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ ახლა დავითის როგორც მეფის და პიროვნების ფაქტორი ძალიან დიდია საქართველოს ისტორიაში და სამართლიანად და ну, ალბათ ეს ასე იქნება ძალიან დიდი ხანი. და როგორც ჩემი ერთ-ერთი მასწავლებელი გოჩა ჯაფარიძე ამბობდა ნებისმიერ ლექციას, როდესაც ვიწყებ დავითზე მას რა ქვია მოღვაწეობას, დავითის სამეფოზე მის მოღვაწეობის ბაზთან დაკავშირებით საუბარს, ну პირველი არის ის, რომ ჩვენ თუ კი ჩვენ დღეს საუბრობთ ქართულად და თუ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ეს არის ერთადერთი მეფის დამსახურება, ნამდვილად ეს ასეა, გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას. ხა რაც შეეხება დავითის ნუმიზმატიკურ მემკვიდრეობას, იცით, ჩვენთვის ცნობილი წლების განმავლობაში საქართველოში დავითის მონეტებიდან ცნობილი იყო სპილენძის მონეტები, უკაცრავად ვერცხლის მონეტები, საკმაოდ მსუბუქი წონით, თხელი მონეტები, რომელიც ვერცხლის მონეტები, რომელშიდაც დავითი მოხსენიებული არის ბიზანტიური საკარისკაცო ტიტულით. ეს არის სევასტოსის ტიტული. ტიტულით ქრისტიადიდე, ну იქ არის გლაქერნის ღვთისმშობელი ერთ ხარეს გამოსახული და ორი ტიპია ცნობილი. ერთი არის, რომელსაც ცენტრალური ჯვარი აქვს და ერთგანაწერია ქრისტე ადიდე, დავით მეფე და სევასტოსი და დავით აფხაზთა მეფე და სევასტოსი. აი ესეთი ორი ტიპის მონეტა გახლავთ. წლების განმავლობაში ეს მონეტები იყო ცნობილი და ერთ მშვენიერ დღესაც, როგორც ბატონი გიორგი დუნდუა იხსენებს, როცა ის მუშაობდა საქართველოს ეროვნული მუზეუმის, ну მაშინ სახელმწიფო მუზეუმში, ნუმიზმატიკის განყოფილებაში და განყოფილების გამგე იყო დავით კაპანაძე, დავით კაპანაძეს ჩამოუვიდა ჟურნალი, რომელშიდაც გამოქვეყნებული იყო, დევიდ ლენგმა გამოაქვეყნა სტატია, სადაც უკვე ნახსენები იყო ახალი მონეტის შესახებ, რომელიც ბრიტანეთის მუზეუმში იყო დაცული. ბრიტანეთის მუზეუმში ეს მონეტა დაახლოებით 100 წლის წინ შევიდა, ვიდრე ის გამოქვეყნდებოდა და სხვათა შორის მისი შემომწირველი არა, მიყიდა, იყო ესეთი უილიამ კოული, რომელმაც ეს მონეტა სხვადასხვა მონეტებთან ერთად, იცით, თვითონ პალეონტოლოგი გახდა და როგორც ჩანს ამ მონეტების მიმართულებით დილერობით იყო დაკავებული და ჩვენია დღეს გადაწყვიტა, რომ მიეყიდა. ხა არც თვითონ იცოდა ამ მონეტის შესახებ რა იყო და როგორც ჩანს მუზეუმმაც შეიძინა, იმიტომ რომ ერთი შეხედვით ალბათ მათ ჩათვალეს, რომ ეს შეიძლება ყოფილიყო ბიზანტიური მონეტა.
ამაზე შემდგომში ვისაუბრებთ რატომაც და 100 წელია ესე იდო ზუსტად გამოქვეყნების გარეშე და არავინ არ იცოდა და ცნობილმა ინგლისელმა ქართველოლოგმა დევიდ ლენგმა ნახა ეს მონეტა და განსაზღვრა და გაირკვა რომ არის ქართველი მეფის დავითის მონეტა და მან რომელზეც ერთ ხარეს არის მეფე გამოსახული საიმპერატორო ну машин არისო ასეთი აღწერილობა არისო დევიდ ლენგის დროს რომ ის იყო სამეფო ტანის ამოში გამოწყობილი დავით მეფე ეწერა ასომთავრული წარწერები იყო ამ მონეტაზე შესრულებული და ესე იგი მონეტას ორი მხარე აქვს მოგახსენებათ ავერსი და რევერსი და რევერსზე კი გამოსახული იყო ცენტრალური ფიგურა ჯვარი რომლის ირგვლივაც იყო წარწერა ქრისტე დავით მეფე აფხაზთა ქართველთა რანთა კახთა და სომეხთა მაგრამ თავის დროზე ლენგმა წაიკითხა როგორც სომეხთა არ წაუკითხავს მას ეს წაიკითხა როგორც სახელითა დავით და ნუ მეფე აფხაზთა ქართველთა რანთა კახთა შემდგომში ეს როდესაც ეს ჩამოვიდა ეს ამბავი და ნუ დავით კაპანაძე იყო ძალიან გახარებული და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი გახდათ და მოკეთ დადიოდა ყველა საჩვენებდა ყველა მეცნიერს რომ ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა და მაშინ ბერძენიშვილმა წაიკითხა ნახა ეს წაკითხვა ასე ვთქვათ ლენგისეული და თქვა რომ აქ არ არის მხოლოდ ეს არ აქვს სახელითა აქ არის ქრისტე ადიდე დავით მეფე აფხაზ და ქართველთა რანთა სომეხთა და იქვე ხაზი გაუსვა იმას რომ ხელოვნების მუზეუმში დაცული არის საწინამძღვრო ჯვარი რომელსაც ანალოგიური წარწერაა თითქმის ქრისტე ადიდე უძლეველი დავით მეფე აფხაზ და ქართველთა რანთა კახთა და სომეხთა ეს წაკითხვა მიიღო ლენგმა და შემდგომში როდესაც მეორეჯერ გამოაქვეყნა იქ უკვე ამ წარწერით იყო ცნობილი. იცით რა არის ესე იგი ამ მონეტის ისტორია ძალიან საინტერესოდ გაგრძელდა შემდგომში. Ну მე მინდა გითხრათ რომ ძალიან პოპულარული გახდა იმ თავითვე მონეტა ჯერდი დავითი იყო. მე ეს არის ძალიან საინტერესო რომ ეს იყო პირველი ბაგრატოვანი რომელიც გამოისახა მონეტა, ბაგრატიონი რომელიც გამოისახა მონეტაზე. ამ ხრივ ძალიან საინტერესო. საერთოდ საქართველოს ქართულ ნუმიზმატიკაში იყო პირველი სპილენძის მონეტა. ესე ძალიან საყურადღებო იყო და რაც თავარია მეფე მოკეთ წარმოდგენილი იყო როგორც მეფე აფხაზთა ქართველთა რანთა კახთა და სომეხთა რაც თავისთავად გულისხმობდა იმას რომ ასე ვთქვათ დავითი უკვე ამ დროისათვის მის გამგებლობაში ანუ მოკეთ ესე იგი გაერთიანებული ჰქონდა სახელმწიფო და ძალიან საინტერესოდ ჩანდა ერთი მომენტი, ვთქვათ, თუ რა იგულისხმებოდა აი ამ ესე იგი ტიტულატურაში, რომელსაც სომეხთაში, ხო? ამასთან დაკავშირებით იყო ძალიან დიდი ვნებათა ღელვა. აი ამ დეტალებზე გადავალთ შემდგომში, იმიტომ რომ ახალ მომენტასთან ერთად მინდა რომ ვისაუბრო ზოგადად ამ სხვადასხვა საკითხებთან მოჭრის თარიღთან და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება მონეტის ისტორიას, მონეტის ისტორია და შესწავლის ისტორია გაგრძელდა შემდეგნაირად. 2019 წელს 12 სექტემბერს მოკეთ ბრიტანეთის საბჭოს ხელშეწყობით საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ბრიტანეთში ჩამოიტანეს დავით აღმაშენებლის იმ ეპოქისთვის იმ დროისათვის უნიკალური მონეტა. აი მაშინ ეს იყო უნიკუმი, ერთადერთი და საშუალება მოგვეცა რომ პირველად მენახა მე პირადად დამეთვალიერებინა ახლოს შემესწავლა და ძალიან ბევრი სიახლე შემოიტანა ისეთ, იმიტომ რომ ამ მონეტასთან დაკავშირებით ბოლოს რაღაც ლეგენდები ვიტკაჩდა რომ საერთოდ რახან მეტი არ ჩდებოდა და ერთადერთი იყო ეს დავითის მონეტა
ნაყალბევია, ომეგა მიგია. ნაყალბევიც დააბრალეს, კიდევ დააბრალეს ის რომ საერთოდ ძალიან ცნობილ მეცნიერებს მოუვიდათ ასეთი შეცდომა, რომ ჩათვალეს, რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა მედალი თუ რაღაც, არ ვიცი, სამაგიდო მედალი, რომელიც ემიგრაციაში წასულმა ქართულმა, ასე ვთქვათ, ემიგრაციამ უფრო სწორად იქ მოჭრა. ანუ საფრანგეთში მოჭრეს, ესე იგი, ესე გამოვიდა. ხო, ასე გამოვიდა თითქოს და ეს ძალიან ცნაური ამბავი იყო, მაგრამ იცით, როგორც კი ხელში დავიჭირე ეს მონეტა და ერთი ფაქტი მინდა გითხრათ, რამდენიმე წლის წინ ცნობილი ქართველი ნუმიზმატიკ ქაბატონ თინა ქუთელია მის მეუღლესთან იულონ გაგოშიძესთან ერთად იყო წასული ინგლისში და მას როგორც ნუმიზმატს დაზდეს პატივი და აჩვენეს ეს მონეტა. და პირველად მან ჩამოიტანა ეს ხოლცნაურია რა ციფრული ფოტო. აი წარმოიდგინეთ, იმ დღიდან რა დღიდანაც ეს მონეტა გამოჩნდა სამეცნიერო სფეროში, ყველა შუა საუკუნოვანი გამოცემა ამ მონეტის იკონოგრაფიით გამოდიოდა და ესე ასე ვთქვათ, პირველი ციფრული, აი ზუსტი ფოტო, აი მაშინ ეს 2000-იანი წლებში ვიპოვეთ და იქვე ეტყობოდა, რომ ეს არის სტილისტური ფაქტორული თვალსაზრისით უკვე ჩანდა, რომ ეს არ არის რაღაცა ჩამოსხმული რამ, ეს არის თხელი ჭედვის არაჩვეულ გამოჭედილი მონეტა და ახლა როცა ახლოს ნახეთ, ნუ რა საკვირველია, ხა ორი აზრი არ არის, რომ ეს ჩაულებრივი მონეტა გახდათ, ყველა ფაქტი სახეზე იყო, ყველანაირი დეტალი დათვალიერებით და სხვა შეერს მაშინ ვფიქრობდი და ვამბობდით, რომ იქნებ მოხდეს ისე, რომ ახალი აღმოჩნდეს და ამიტომ ჩვენ ხო უნდა ვიცოდეთ, როგორ გამოიყურება ნამდვილი მონეტა. იმიტომ რომ ფაქტურის და მთლიანობაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან მალე აღმოჩნდა ახალი მონეტა. Ну, ეს უკვე როგორც დასაწყისში გითხარით, უკვე შავი არქეოლოგიის შედეგად, ეს იყო მეტალურ დეტექტორით ნაპოვნი, ლითონის დეტექტორით ნაპოვნი, ასე ვთქვათ, ну, დაახლოებით საუბარი არის ქვემო ქართლის ტერიტორიაზე დაახლოებით და ეს მონეტა აღმოჩნდა ძალიან საინტერესო. საინტერესო იმ თვალსაზრისით, წარწერის თვალსაზრისით, ის ეს უფრო დაპატარავებულია, უფრო ესეთი პატარა სიქაა და უფრო ესეთი წონაშიც განსხვავებულია, მაგრამ აქ იკონოგრაფიული დეტალი იყო ძალიან საინტერესო, რაც შეეხებოდა ცენტრალურ ფიგურას. ეს არის ჯვარი მხრებში წერტილები. მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც დევიდ ლენგმა გამოაქვეყნა ეს მონეტა თავის დროზე, რომ ესე ჯვართან დაკავშირებით მას ჰქონდა მოსაზრება, რომ ეს ჯვარი და საერთოდ მონეტა იყო ბიზანტიურ ესე იგი ბიზანტიურ ჯვაროსნული ტიპის მონეტა. მერე ქართულმა ჩვენმა სამამულო ისტორიოგრაფიამ შეცვალა ეს ყველაფერი და თქვა, რომ ეს არის ქართულ ბიზანტიური ტიპის. ეხა ბიზანტიური ტიპის რატო იცით? მეფეს თავზე ადგას სტემა. მას ხელში უჭირავს კვერთხი. უჭირავს ჯვრიანი სფერო. ტანისამოსზე ბისონიაცვია. აქვს ეს და სხვათაშორის ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მეფე, ქართველი მეფე ფაქტობრივად ისეთივე საიმპერატორო ინსიგნიებით გვევლინება, როგორიც ეს არის ბიზანტიის იმპერია. ანუ ეს არის სიგნალი უკვე, რომ აი პირველად სამეფო ტახტზე ასვლისას ვერცხლის მონეტების შემდეგ, ანუ იმ დროს, როდესაც დავითი ახალგაზრდა მეფე ადის სამეფო ტახტზე და რეალურად აფხაზთა მეფეს ტიტული აქვს, ხო, დასაწყისში და არის სევასტოსი, რაც ეფემერულად მაინც ნიშნავს, რომ ბიზანტიაზე დამოკიდებულია, ის უარს ამბობს უკვე და ეს ცნობილია წყაროებითაც, ხო, რუის უბნისის კრების შემდეგ უკვე ის აღარ არის მოხსენიებული და ის უკვე უარს ამბობს აი ამ ბიზანტიურ ტიტულატურაზე და ის არის ქართული ასომთავრული წარწერით ამცნობს უკვე ასე ვთქვათ თელს მსოფლიოს, რომ ჯერ ესეთი ის იმპერატორის ამბიციებია და ეს მოგეხსენებათ, ახლა თქვენ სამხედრო საქმის სპეციალისტი ხართ და არაჩვეულებრივად იცით, რომ მისი მასშტაბები თუ სამხედრო, ნუ ყველა მიმართულებით ახლა
დღემდე არის ერთადერთი და განუმეორებელი და ის ამცნობს მთელს მსოფლიოს, რომ მას აქვს ამბიცია და ის ძალიან საინტერესოდ წარმოადგენს ფულზე. იცით, ამას აქვს მნიშვნელობა, რომ მონეტაზე ახერხებს ამას. აი, ეს არის ნუმიზმატიკის როგორც წყაროს უმნიშვნელოვანესი დეტალი, რომ დავით აღმაშენებელიც კი სანამ ის არ ხდება რეალურად იმპერატორის დონის, ასე ვთქვათ, ქართულ სინამდვილეში იმპერატორის დონის მეფე, მანამდე ის მონეტაზე არ წერს, რომ არის რაღაცა გაერთიანებული საქართველოს მეფე, ხო? ის წერს სევასტოსი, იმიტომ რომ მან იცი ზუსტად, რომ ის არის მეფე აფხაზთა და სევასტოსი. და არანაირი სხვა დამატებითი რეგიონის შემოტანის უფლება მას არ აქვს. აი, ეს არის, იცით, ნუმიზმატიკისთვის უმნიშვნელოვანესი და ამის მართლა არაჩვეულებრივი ნიმუში გახლავთ დავითის მონეტას. სხვათაშორის უცნაური ის იყო, რომ ხო, ეს დევიდ ლენგსტრომ დაუბრუნდეთ და მის, ასე ვთქვათ, შემჩნევას ჯვართან დაკავშირებით. ეს, როგორც უკვე გითხარით, ქართულმა ისტორიოგრაფიამ არ მიიღო. არ მიიღო, მაგრამ შემდგომში მოხდა ისე, რომ აი ამ ახალმა მონეტამ პირდაპირ ესე თვალნათლი ვაჩვენა, რომ ეს არის აქ დევს იდეა ჯვაროსნული სიმბოლოს, ასე ვთქვათ, გაცხადების, იცით? ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის იკონოგრაფიულად ზუსტად გადმოღებული ჯვაროსნული მონეტებიდან და არაფერი საერთო ამ ჯვარს არ აქვს, როგორც მანამდე ამბობდნენ, ხან ბოლნურ ჯვარს უკავშირებდნენ, ნუ მოკეთ სხვადასხვას. და ეს განსაკუთრებულად გამოჩნდა ახალ მონეტაზე, ვინაიდან ახალ მონეტას აქვს ეს წერტილები მხრებს შორის და იმ ბრიტანულ ეგზემპლარს ჰქონდა წერტილები ჯვრის მკლავების თავებში, 4 წერტილი. საინტერესო იცით რა არის, რომ ძალიან მალევე ესეთ უცნაურობა მოხდა, რომ ერთ-ერთმა ბიზნესმენმა გიორგი რურუამ შეიძინა შრალხიძე, ნუ სადაც ეს ძირითადად ესეთ აღებმიცემობა მიმდინარეობს მონეტების, შეიძინა ფრაგმენტი, რომელიც ასევე გახლდათ დავით აღმაშენებლის მონეტა. ოღონდ ეს მონეტა ტიპოლოგიურად უფრო ვარიანტული თვალსაზრისით იყო ინგლისის ცალის, ასე ვთქვათ, ანალოგი, იმიტომ რომ აქ ამ ჯვარს ცოტა განსხვავებული ისეთივე ფორმა ჰქონდა, როგორიც ინგლისურ ვარიანტს. ეხლა აქ არის ძალიან საინტერესო ამბავი მოჭრის თარიღთან დაკავშირებით. როდის მოჭრა დავითმა? ხა გასაგებია, რომ ესე იგი აი ეს თქვათ იმ დროს წლის, როდესაც ის უკვე ესეთი ძალიან დიდი ტიტულატურით არის წარმოდგენილი, მაგრამ საინტერესო არის, რომ არის ის ამბავი თუ რომელ წელს მოხდა ეს. სხვათაშორის ქართულ ისტორიოგრაფიაში ძალიან ბევრი რამდენიმე მოსაზრება არსებობს ამასთან დაკავშირებით. Ну, არსებობს არიან მეცნიერები სამშულდის აღებას უკავშირებს მაგალითად. და 1110 წელს და შემდგომ მეორე მხრივ 1113-13 წლებში ესე ტაში ზორაკეტის მეფეების დავით და აბას ბაგრატიონების ქვეყნიდან გაქცევის შემდგომ ფიქრობს თემო ჯოჯუა, რომ მოიწრა ეს მონეტა. არსებობდა მანამდე მოსაზრება, რომ 1118 წელს ლორეს აღების შემდეგ, ეს იყო მარიამ ლორთქიფანიძე, როინ მეტრეველი, სტეფნაძე, გიორგი დუნდუა, მიხელ ბახტაძე, გიორგი გაგოშიძე, თქვენი მონამორჩილი, მეც ფიქრობდი ყოველთვის, რომ 1118 წელს იყო. უბრალოდ მე ამას უფრო ნუმიზმატიკურ, ასე ვთქვათ, ლოგიკას მივაკუთვნებდი და ფიქრობდი, რომ უფრო მეტად იყო საჭირო დასაბუთება. და არსებობს კიდევ ერთი თარიღი 1124 წელს ანისის აღების შემდგომ, რომლის თავის დროზე დავით კაპანაძემ თქვა და შემდგომ რამდენიმე ხნის წინ სუახვახანს დაემოწმა, ასე ვთქვათ, და ფიქრობს, რომ ანისის აღების შემდეგ არის ირაკლი ფაღავა.
ძალიან ჩემ და საბედნიერო ხათაშორის აი ჩემ ნაშრომს როდესაც წერდი რამდენიმე ხნით ადრე გიორგი გაგოშიძემ ფანტასტიკური სტატია გამოაქვეყნა სადაც ფაქტობრივად საბოლოო წერტილი დაესვა ამ ამბავს ეს გახლავთ სამშვილდის დარბაზული ეკლესიის ლაპიდარული წარწერა სადაც არის მოხსენიებული მეფე მოკეთ დავითი ნებითა ღვთისაითა ეს აფხაზთა ქართველთა რანთა კახთა და სომეხთა და აქ არის ძალიან საინტერესო ფრაზა რომ მოკეთ აი ეს ტიტულატურით უკვე მოხსენიებულ დავითს დავითია და აწერია რომ ეს რომ ავაშენეო მეორესა წელსა შარვანის ციხე კაბალა წაიღესო. კაბალას აღებაზეა ლაპარაკი. ხო, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით კაბალას აღების თარიღი, ხო, რომ მეორე წელს ეს აიღეს, ანუ წინა წელს უკვე დავითი მოხსენიებულია, ანუ წინა წლის მაში როგორ წარწერაში უკვე მოხსენიებული გახლდათ, ასე იგი და აქედან გამომდინარე უკვე ნათელი გახდა, რომ დავითი რასაკვირველია, დავითმა ეს მიიღო. სამეფო ტიტული მიიღო სომეხთა მეფის სამეფო ტიტული მიიღო 1118 წელს ლორეს აღების შემდეგ აქ კიდევ იყო სხვადასხვა კიდევ სხვა წარწერებია რამდენიმე რომელიც ძალიან საინტერესო იყო მაგრამ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გახლავთ სწორედ ეს რომლის შედეგადაც საბოლოოდ დადასტურდა და რასაკვირველია დავითი ვერ მოჭრიდა ამას 1024 წელს ანისის აღების შემდეგ, იმიტომ რომ აქ სხვა, ასე ვთქვათ, ნუმიზმატიკური და სამონეტო რეფორმის საქმე უშლის ხელს, რომელიც მან ჩაატარა, ხო? ცნობილი გახლავთ, რომ წყაროები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ დავითმა ჩაატარა სამონეტო რეფორმა, რაც უკავშირდება ფაქტობრივად ქართულ ნუმიზმატიკაში ისლამიზაციის დაწყებას, ხო? როდესაც მონეტაზე ავერსზე და რევერსზე პირველად ჩნდება სულთნის სახელი და თვითონ დავითიც არის მოხსენებული. ეს ამის შესახებ ალფარიკი ამბობს, მაგრამ აქ არის საინტერესო ერთი რამ. საქართველოს ეროვნული მუზეუმის ნუმიზმატიკის ფონდში წლების განმავლობაში ინახებოდა მონეტა, რომელზედაც იყო დავითის სახელი მოხსენიებული, მესიის მახვილად იყო მოხსენიებული დავითზე გიორგისა და რომელიც დიდი ხნის განმავლობაში როგორც დავით მეხუთე იყო მოხსენიებული, იმიტომ რომ არაბული წარწერა სრულად არ ჩანდა და იცით როგორ არის აქ ერთი საკითხია ეს ნუმიზმატიკური ძალიან საინტერესო რომ ხშირად მონეტაზე შეიძლება იყოს ერთი და იგივე აი მაგალითად შუა საუკუნეებში ჩვენ ყავდა რამდენიმე დავით ძე გიორგისა ხო და ნუ ხა ბუნებრივია მონეტას არაწერია დავით პირველია დავით მეორეა თუ ასე შემდეგ ხო ამიტომ ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე რა წერია რომელი სულთნის სახელი აწერია რომ დათარიღება შესაძლებელი გახდეს და ნუ დათარიღების მიხედვით და აქ შემდგომში კერძო კოლექციაში მტკვრის კალაპოტში აღმოჩენილი მონეტები გამოჩნდა რომლის მიხედვითაც სწორად იქნა წაკითხული და ნამდვილად ეს გახდა დავით ძე გიორგისა და ისა დავით აღმაშენებლის მონეტა რომელიც მან სულთანი უზენა ესე ძე ესე იგი მაჰმუდი ასე წერია მაჰმუდი სულთანი უზენა ესე ძე მუჰამედისა აქედან გამომდინარე და ეს მონეტა რასაკვირველია მან მოჭრა თბილისის აღების შემდეგ ამის იმიტომ რომ ნუ იმ გარემოსთვის იმ მუსლიმური გარემოსთვის ბუნებრივია მონეტა რომელიც მას მოჭრილი ჰქონდა და რომელიც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვან ასე ვთქვათ შინაარსი დევს ამ მონეტაში ნუ ამ დროისათვის უკვე არანაირად არ იყო საინტერესო, იმიტომ რომ ნუ თბილისის აღების მთავარი თქვენ იცით რა მასშტაბები იყო, ხო? უკვე თბილისის აღება და შესაბამისად ეს გახსნა თქვენ გზისა მთელი აღმოსავლეთისკენ და ამისათვის საჭირო იყო, მაგრამ
აქ არის ძალიან საინტერესო, რომ დავითის აქ შემოდის უკვე მონეტაზე არაბული წარწერები, მაგრამ დავითი მოხსენიებული არის როგორც მესიის მახვილი. Ну, ეს იმის გასაგონად, აღმოსავლეთის გასაგონად, რომ აქ თქვათ რაღაც კაბალურ დამოკიდებულებაზე ისლამურ სამყაროსთან არ არის საუბარი და ის არის მესიის თაყვანისმცემელი. სხვათაშორის მსგავსი მონეტების ძალიან საინტერესო არის ის მომენტი, რომ ეს მონეტა საქართველოს ეროვნულ მუზეუმში დიდი ხნის განმავლობაში ერთი ცალი იყო და სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა რამდენიმე ხნის წინ. პირადად მე ვიმუშავე ნიჩბისის განძმა დამაინტერესა და ნიჩბისის განჩი აღმოჩნდა ერთ-ერთი მონეტა, რომელსაც ეწერა დავით კაპანაძის ხელით, რომ ეს მონეტა გაურკვეველია. და როდესაც დავაკვირდი, აღმოჩნდა, რომ იქ წერია მესიის მახვილი, დავითის რამდენიმე სახელი და უკან ფრაგმენტი, ესეთი არასწორი ჭედვის მოგრძო ფორმის მონეტა. და საინტერესო იცით რა იყო, რომ ნუ რასაკვირველი აღმოჩნდა დავითის მონეტა, მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ ნიჩბისის განძი ხო გადაათარიღა, იმიტომ რომ ყველაზე ადრეული იყო დემეტრე და გაირკვა, რომ დავითიც იყო, ყველაზე გვიანი რუსუდანის მონეტები. მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ ამ ამბავმა აჩვენა, რომ ეს ფული, დავითის სპილენძის ფული, მის ასე ვთქვათ სტატუს, ლეგიტიმურ სტატუს ძალიან დიდი ხნის შემდეგაც ინარჩუნებს. ანუ სპილენძის ხანა, ეგრეთ წოდებული ქართული ნუმიზმატიკის სპილენძის ხანა, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული ვერცხლის კრიზისის ეპოქა, ხო, როდესაც თელს ახლო აღმოსავლეთში ამოვიდა მიმოქცევიდან ვერცხლის ფული და გადავიდა მთელი სამყარო სპილენძის ფულზე, რომელიც საქართველოში, რომლის ასე ვთქვათ, ხარს უბავს ამ პროცესს, ფინანსურ, გლობალურ ფინანსურ ეკონომიკურ პროცესს დავით აღმაშენებელი. ესე იგი, მთელი ამ სპილენძის ხანის განმავლობაში ეს მონეტები ინარჩუნებენ, მაგრამ როგორც ჩანს, აი იმ ფანტასტიკურმა მონეტამ, რომელზეც დავითი არის გამოსახული ასეთი არაჩვეულებრივი წარწერით, რომელიც ძალიან დიდი შინაარსის მომცემია, ამ მონეტამ როგორც ჩანს ლეგიტიმური სტატუსი მერე დაკარგა, იმიტომ რომ მოგახსენებათ, დავითის შემდეგ დემეტრე, მერე მისი შთამომავლები ყველა აგრძელებენ ასე ვთქვათ ამ ისლამურ ხაზს და შესაბამისად ადგილი აღარ რჩება ამ მონეტისთვის. რაღაცა პერიოდის განმავლობაში შეიძლება ისინი თანაარსებობდნენ, ბუნებრივია, მაგრამ აი სწორედ ამის მოცემა, აი ამ ინფორმაციის მოცემა შეუძლია განძებს, შეუძლია არქეოლოგიურ, გეგმიურ არქეოლოგიურ აღმოჩენებს და ამიტომაც არის, რომ ყოველთვის ჯობია, რომ იყოს არქეოლოგიასთან კონდეს საქმე რასაკვირველია და არა შემთხვევით აი ესეთი ფორმით რაღაცა და კონტექსტ დაკარგულ მონეტებთან კონდეს საქმე, მათ შორის დავითიც იგივეა. ი თქვენ ძალიან საინტერესო რაღაც ახსენეთ, აი ვერცხლის კრიზისი, ხო, რა პერიოდშიც ეს სპილენძის ფული იჭრება აქტიურად. რამ გამოიწვია ეს ვერცხლის კრიზისი? აი რისგან შეიძლება იყოს ესეთი რაღაცა მოვლენა, მთელი ისტორიული ეპოქა განსაზღვრა ფაქტობრივად, ხო, ვერცხლის კრიზისმა? ვერსიები თუ არსებობს რამე, აი რატომ შეიძლება ესეთი რაღაცა ყოფილიყო? იცით რა არის, რამდენიმე ვერსია არსებობს. ეხლა სხვათაშორის აი სუ ბოლო ვერსია, რომელიც მე მოვისმინე, ეს არის, ესე იგი, არსებობს ესეთი ვერსია, რომ საერთოდაც მართლაც საბადოების გამოფიტვას უკავშირდება. იცით, აი პირდაპირი მნიშვნელობით საბადოების გამოფიტვასთან და რაღაცნაირად ფულის დაზოგვას, ანუ ვერცხლის დაზოგვას უკავშირდება. აი ესეთი შემთხვევა, ესეთი ვარიანტიც არის. არის ხანდახან უკავშირებენ რაღაცა ჯვაროსნების ბრძოლას, რომ რაღაც ყველა შემთხვევაში ხდება ასე ვთქვათ ვერცხლის დაზოგვაზე აქცენტირება. ხა საქართველოში რამდენად შეიძლება რომ ვერცხლის დაზოგვაზე და ვთქვათ ვერცხლის კრიზისზე პირდაპირ მნიშვნელობით იყოს საუბარი? ცოტა რთულია, იმიტომ რომ საქართველოში, ხა საქართველოს ისტორიის ოქროს ხანას ემთხვევა ფაქტობრივად, ანუ დავით აღმაშენებლიდან დაწყებული, ესე იგი 1118 წლიდან რუსუდანის ზეობამდე არის 1220 წლამდე. ესე იგი, საქართველოსიც და მის მეზობელ ქვეყნებში აღარ მოჭრილა ვერცხლი. ეს არის მესოპოტამია, სირია, ცენტრალური აზია და აი კავკასიის ქვეყნები რასაკვირველია.
და ესე იგი ერთდროულად მიმოქცევიდან ამოდის ვერცხლის ფული და სპილენძის მონეტა იკავებს ადგილს. და ну ეხა რამდენად ეს უკავშირდება და ძალიან საინტერესოა ვერცხლის კრიზისი იმ თვალსაზრისით, რომ საკრედიტო მონეტის გაჩენა ხდება. ეს ძალიან საინტერესოა ფინანსურ ეკონომიკური თვალსაზრისით. იცით, ალბათ მე მგონია და არ ვიცი, არ მგონია რომ ხარ ორიგინალური ვიყო ამაში, რომ მე ვფიქრობ, რომ ვერცხლის კრიზისის საკითხის ახსნა შესაძლებელი არის კვალიფიციური ფინანსისტის მიერ. აი, აქ უნდა მოხდეს რაღაცნაირად კოლაბორაცია ფინანსისტის, ნუმიზმატის, ისტორიკოსის წყალ. Ну, ყველა ერთად უნდა რაღაცნაირად შეისწავლოს ეს პერიოდი და მხოლოდ ამის შემდეგ გახდება შესაძლებელი ამოიცნონ, თქვათ, როგორ მოხდა ესე, რომ ესე იგი მიმოქცევაში გამოჩნდა მონეტა, რომლის ნომინალი ბევრად აღემატებოდა რეალურ ღირებულებას, ხო? და სიტყვა არაბული, ესე იგი ფელსი შეიცვალა დირჰემა. აქ არის, იცით რა კიდევ საინტერესო, როცა ჩვენ დასაწყისში ნუმიზმატიკაზე საუბრობდით, აღარი კიდევ ფინანსურ ეკონომიკური პრინციპები, იცით? ნიკა, თქვენ ალბათ გაგიკვირდებათ და ალბათ ჩვენს თქვენ შეიძლება ნაკლებად, იმიტომ რომ საქმეში ჩახედული ბრძანდებით, მაგრამ აი ჩვენ მსმენელებს, რომლებმაც პირველად ისმენენ შეიძლება ნუმიზმატიკასთან დაკავშირებით, აი იცით რა არის საინტერესო? იმ დღიდან, რა დღიდანაც ფული იჭრება, დღემდე ძალიან ბევრი რამ მიუხედავად იმისა, რომ იცვლება, ვთქვათ, ეხა ადამიანები ინახავენ ბანკში და არა ქოთანში, ხო? და იმაში არ ფლავენ მიწაში, ხო? ეს ყველაფერი იცვლება, საბანკო სახელწოდებები იცვლება, მაგრამ ინფლაცია, დევალვაცია, ეს სახელწოდებები შეიძლება არ არსებობს, მაგრამ პირველ, ესე იგი მონეტრის მოჭრის პირველივე დღიდან არის ფულის მასის განსაზღვრა ხდება. Ну, расაკვირველია, უფრო პრიმიტიული ფორმით და თქვათ, ისე ხა არა აქვს, თქვათ, არ ყავთ ეროვნული ბანკი, რომელიც ამას დარეგულირებს, მაგრამ აი ეს ყველაფერი და იგივე ვთქვათ, აი საკრედიტო მონეტაზე ვსაუბრობდით, ხო, ამ წუთას, როდესაც რეალური ღირებულება, დღევანდელი ფული, ხო, საკრედიტო ფული, ხა ქაღალდს რა ფასი აქვს, ხო? არაფერი ფასი აქვს, მას მინიჭებული აქვს ესა თუ ის ღირებულება. ასე რომ ძალიან ბევრი პრინციპები, ფინანსური ეკონომიკური პრინციპები რჩება უცვლელი. იცვლება ვითარება, ფორმაცია, აგერ ხო ხედავთ უკვე კრიპტოვალუტაზე გადავედით, მაგრამ მიუახლოვდით და მოკეთ რომ მკითხოთ, ვერც გიპასუხებთ კრიპტოვალუტაზე, ეს საერთოდ ჩემთვის უცნაური თემა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს საერთო პრინციპები რჩება და ეს ძალიან საინტერესოა ფინანსური კუთხით ნუმიზმატიკის შესწავლა და ძალიან კარგი იქნება, მე ჩემ სტუდენტებს ყოველთვის ვეუბნები, რომ ძალიან საინტერესო იქნება, რომ ამ მიმართულებით მოხდეს ნუმიზმატიკის განხილვა. ისე სხვადასხვა ჯერ ვერცხლის კრიზისი შემდგომ პერიოდში იყო კიდევ რამდენჯერმე. ერთ-ერთი მაგალითად გამოიწვია იმან, რომ ჩინეთი, ანუ ცინგის დინასტიის პერიოდი ჩინეთი ყიდულობდა ფაქტორულად თელ ვერცხს, რაც იმ დროინდელ მსოფლიოში ტრიალებდა და საბოლოოდ მერე თვითონ ევროპა გამოიფიტა ამისგან და შეიძლება რაღაცა მსგავსი ეს მოსაზრებაც არსებობს. კი, კი, ეს მოსაზრებაც ფიოდოროვ იმას აქვს. კი, ესეთი მოსაზრებაც არსებობს, რომ ჩემ აქ ჩინეთთან დაკავშირებით ეგეთი მოსაზრებაც არსებობს, მაგრამ ამას ჭირდება ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, გლობალურ კონტექსტში ჭირდება შესწავლა, იცით, ძალიან ძნელი, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი საქმე, იცით, ასე რომ შეთანხმდეს სახელმწიფოები, რომ ერთბაშად ამოვიდეს, ეხა ევრო შეიქმნა სულ ახლახანს, ხო? ეხა ისტორიისთვის ევრო შექმნის პერიოდი არაფერი არ არის, ხო? შუა საუკუნეებთან შედარებით. და ეს როდის მოხდა? როდესაც დასხდნენ და მოიფიქრეს, ხო, ახალი ვალუტის შექმნასთან დაკავშირებით. თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს ხდება შუა საუკუნეებში. შუა საუკუნეში აი მთელი, ხა მე ჩემ ჩამოთვლილ სახელმწიფოებიდან თანხმდებიან, ხო? ეს შეთანხმებაა გარკვეულ წილად, ხა ის დასხდნენ ერთმაგიდასთან თუ როგორც იყო. ეს აჩვენებს ამ იმას, რა ქვია, პროცესი, რომ ფაქტია, რომ ეს რაღაცა შეთანხმების მაგვარია, რომელიც ფაქტორ, რომლის მიხედვითაც ასეთი ძალიან საინტერესო ფაქტან გვაქვს და თუ აქ არის კიდევ ესე, რომ როგორ ანიჭებენ იძულებით, ეს დღევანდელ თანამედროვე ფულზე, აი რაზეც წეღან საუბრობდით, ეს არის
იძულებითი კურსი ქვია ამას. მონეტას ესე ფულს ენიჭება იძულებითი კურსი. და იძულებითი კურსის მინიჭება, როდესაც არის მონეტა, რომელსაც აწერია, ისა რა ქვია, სახელით აღთვისაით და იქნა ჭედაი ვერცხლის ამის. და სინამდვილეში მონეტა არის ბილენცი. ანუ მას მინიჭებული აქვს იმაზე მეტი ასე ვთქვათ, ფასი, ღირებულება, ვიდრე ასე არის და სხვადასხვა ვერცხლია და სწორედ ამ პერიოდს უკავშირდება ეს არასწორი ჭედვის მონეტები, რომელთაც ქართულ ხალხში ჩვენ არა ვართ ასე ვთქვათ ნოვატორები ამ საკითხში. ეს სხვადასხვა ქვეყნებმა დანერგეს, აღმოსავლეთის ქვეყნებმა და მეორე ჩვენს გადმოვიღეთ. არასწორი ჭედვის სხვადასხვა შემთხვევითი ფორმები აქვს. და მოკლედ მანდაც ძალიან ბევრი საინტერესო საკითხებია, ეხა მათ შორის ეს სიქების რაოდენობა და ასე შემდეგ, მოკლედ ბევრი საკითხი ამასთან დაკავშირებით. ხო, აი კიდევ ერთი რაღაც რაც თქვენ აღნიშნეთ, აი როდესაც დავითი ჭრის მონეტას, რომელზეც სულთანიც არის მოხსენიებული, ხო, და საერთოდ ქართულ მონეტებზე ჩდება ისლამური წარწერები. ზოგჯერ საერთოდ აი ეს საკითხი, ვინცას ახლა ნუმიზმატიკა არ ესმის, მიიჩნევენ ხოლმე, რომ გარკვეულწილად დაკავშირებული არის იმაზე, რომ აი ვიღაცის ვასალია სახელმწიფო ან ვიღაცის გავლენის ქვეშ არის და რეალურად ხო ეს იმას მოასწავებს ამ შემთხვევაში, რომელ რა გარემოშიც ვრცელდება ეს მონეტა და ვისთანაც გამოიყენება და ვისთვისაც გამოიყენება, იმის შესაბამისობაშია მოყვანილი, ხო, ძირითადად ამის ნიშანი არის ამგვარი წაწერების გაჩენა ან თუნდაც იმ მართველების მოხსენიება, რომლებიც აი მეზობელ დიდ სახელმწიფოებს ყავთ. ან მანამდე ხო ბიზანტიური მონეტებიც მაგალითად იგივე არაბულ სამყაროშიც გამოიყენებოდა რაღაც პერიოდის მანძილზე, სანამ შემდგომში თვითონ ეს აბასიანთა სახალიფოს დროს მოხდებოდა, ხო, აი ამის უფრო ფართოდ გავრცელება ისლამური იმის საფასეებისა. შესაბამისად, აი ეს მომენტიც აი ხშირად არის ხომ, რომ ქართული მონეტები, რაც არის აი შემდგომ პერიოდში განსაკუთრებით თამარის პერიოდისა, გიორგი მესამის და შემდეგ, ძირითადად არის რო შეხედავ ისლამური მონეტა არის, ხო, თითქოს, ანუ მაგრამ რა გარემოშიც არის ფაქტობრივად იმის შესაბამისად არის მოჭრილი ხა ის მონეტები და ასე რომ იცით რა შეესაქმე ეს ისლამიზაცია ამ შემთხვევაში გულისხმობს მხოლოდ არაბული წარწერების გაჩენას, იმიტომ რომ ხა ჩვენ ვერაფრით ვერ დავაბრალებთ ისლამიზაციას, აი მაგალითად თამარის მონეტა, რომელზეც თამარის ხელთვა განთავსებული, რომელზეც ქართული ასომთავრულითაც არის წარწერა და სადაც არაბულად წერია დედოფალი დიდებული დიდება სარწმუნოებისა თამარასული გიორგისი, რომ გააორკეცებს ღმერთი მის დიდებას და ნუ მოკეთ მთელი ეპითეტებია ისეთი საოცრება, ხო, არაბულად, იმიტომ რომ ეს რას ნიშნავს, რომ ამ მონეტას უნდა ცნობდნენ. იცით, სხვათაშორის ბატონ გოჩასთან ერთად ქონია საუბარი ჯაფარიძესთან, მე ასე ვასწავლედი და ყველა ასე ასწავლდა და ასე წერდა ყოველთვის, რომ აი ეს მონეტა აღმოსავლური წარწერებით, იმიტომ არის რომ გავიდეს ქვეყნის გარეთ. ხა იცით რა, აი ეს არასწორი ჭედვის მონეტების ქვეყნის გარეთ გასვლის შემთხვევები, აგერ უკვე 2024 წელია, ხო, და ასეთი შემთხვევები იმ ტერიტორიაზე კი, რომელიც ჩვენი ყმადნაფიცები იყვნენ, რამდენიც გინდათ, მაგრამ ასე ქვეყნის გარეთ გასვლის არ არის. აქ საუბარი იმაზე არის, რომ დავითი, როდესაც ამ სპილე იმას ჭრის აღმოსავლური წარწერით მონეტას ჭრის, ეს არის ის, რომ თვითონ თბილისი არის დიდი ხნის განმავლობაში, სად მუსლიმური გარემოცვა, ხო, ის რამდენი ხანს 300 წლის განმავლობაში არის, ასე ვთქვათ, ეს ლამის ჯერ კიდევ საამიროა, ხო, ეხა ზუსტად საამირო აღარ არის, მაგრამ ამირა არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი, რომ უნდა ცნობდნენ. აი ის მონეტა, რომელზეც დავითი გამოსახულია, კი ვთქვათ, თვითონ არის გამოსახული ბიზანტიური ძალიან მედიდური მონეტა და ასე შემდეგ, მაგრამ ასომთავრული წარწერებით როგორ უნდა გაიგონდა ბიზანტიური ტიპის, ნუ დაახლოებით ბიზანტიური სტილის მონეტით, როგორ უნდა ივაჭრონ და როგორ უნდა ენდოს, ვთქვათ, მთელი ეს აღმოსავლეთი, და თქვენ ძალიან კარგად მოგახსენებათ, რომ დავითმა პირველი რაც გააკეთა, სავაჭრო ცენტრად აქცია ლამის თბილისი, ხო? იქ ესე ბაბაჟის გაუქმებაზე არა, ფასის დაკლებაზეა საუბარი. იქ უნდა გადაქცეულიყო სავაჭრო მექად და ბუნებრივი ამ ყველაფერს ეს ჭირდებოდა. მაგრამ რაც შეეხება აი ამ იკონოგრაფიას, არც ერთ, აი არც დემეტრეს დროს, არც ვთქვათ გიორგი მესამე საოცრებას ახდენს. გიორგი მესამე საერთოდ ჭრის მონეტას, რომელზედაც
ზის ფეხმორთხმით და ჩემი და დაკვირვებით და ამასთან დაკავშირებით სტატიამ გამოვაქვეყნე და შევისწავლე ათუკიანთა დინასტიის ყველა მონეტა, რაც კი, იმიტომ ჩვენ ყოველთვის ასე ვიცოდით, რომ ეს ფეხმორთხმით ძდომის მანერა აქედან იყო გადმოღებული ათუკიანებიდან. და როდესაც აღმოჩნდა, რომ ესე იგი პირველად ზის სამემაზე, რა ქვია, ფეხმორთხმით მონეტაზე, აცვია აღმოსავლური შარვალი, ეს მოგვებში ჩატანებული, მოჩითული მათ შორის, ძალიან ბევრნაირი ტიპი ნახე, და ტანზე აცვია აბჯარი. იცით, აი ეს არის ხოთაშორის ბარათაევმა მიაქცია პირველად ბერლინის ეგზემპლარზე და მერე აი ამ იმაზე, რა ქვია, ანუ საომარი ტანის ასოციაცია, ხელზე შავარდენი უზის, თავზე საიმპერატორო სტემა, პირველად ჩდება ქართულად, ხედრულად გიორგი სახელის დაქარაგმება, მაგრამ რევერსზე აწერია გიორგი ძე დემეტრესი მესიის მახვილი არაბულად. გესმით, ეს არის, ნუ ჩემი მოსაზრება ესეთია, რომ ანისის აღების შემდეგ ისჭრის მონეტას, რომელიც ერთნაირად მედიდურია, როგორც აღმოსავლური სამყაროსთვის, ისე დასავლური სამყაროსთვის და ამავდროულად ქართულად ათავსებს გიორგის სახელს და რაც თავარი აღმოსავლური სამყაროსთვის, რატო უზის ხელზე შავარდენი, ხო? ხელზე უზის შავარდენი, რაც იკონოგრაფიულად აღმოსავლეთს უკავშირდება. ხა ხშირად ამბობდნენ ნადირობის სცენა. ნადირობის სცენა ეს არ არის, ნადირობის სცენა ჩვენ გვინახავს მონეტებზე, ესეთი მწევარიც რომ მოყვება იმას მშვილდოსანს ლამის, ესეთი გაჭენებული ცხენით რომ გარბის და ქვემოთ მწევარიც რომ ყავს, სხვანაირ სიუჟეტს მოიფიქრებდნენ. აქ არის აღმოსავლური თემა შემოდის, ანუ მეფის მედიდურობის განსაზღვრელი არის, რომ მეფე უნდა იყოს ესეთი მონადირე, მონადიმე და ამავდროულად უნდა იყოს კარგი მეფე, ხო? ეს ძლიერი მეფე, ძლიერი მეფის განსაზღვრება არის. აქედან გამომდინარე, აი ეს აღმოსავლური მოტივები მან შემოიტანა იკონოგრაფიულად და აჩვენებს აღმოსავლეთსაც და დასავლეთსაც თავისი ჯვრიანი სტემით, რომ ის არის, ასე ვთქვათ, უზენაესი მართველი. ასე რომ აღმოსავლურ წარწერებს აქვს თავისი ფუნქცია, თუნდაც ის, რომ აღმოსავლეთში იცოდნენ, რომ კარგად გაიგონ ვისთან აქვს საქმე, მესიის მახვილთან აქვს საქმე. იგივე თამარის არაჩვეულებრივი ეპითეტით უნდა გაიგოს, იმიტომ რომ არ არის მახლობელი აღმოსავლეთისთვის, ახლო აღმოსავლეთისთვის თამარი, ეს ძალიან ადვილი ამბავი შუა საუკუნეებში ქალი მეფე, ხო? ამიტომ მას კი ნამდვილად. ხო, ის კიდევ ერთი მომენტი, რასაც ვაკვირდები ხოლმე, ზოგიერთი მონეტა არის აი ძალიან კარგი მოჭრილი, ანუ აბსოლუტურად დეტალურია, ყველაფერი ისე კარგად არის ასახული, ზემოდან ყველაფერი იკითხება და შემდეგ და ზოგიერთი არის აი ძალიან ცუდად მოჭრილი მონეტები, თუნდაც აი კარგი, ჩვენი წარმოგვიდგენთ კარგი მეფეების, მეფობის პერიოდში, ხო? ან მაგალითად ორი ერთმანეთზე რო გადაბმული, ან საერთოდ რო არაფერი არ იკითხება ზედ და შემდეგ. ანუ ეს რის მიხედვით ხდებოდა ასე გაკეთებული? იმიტომ ხო ეს ზარაფხანა, სხვადასხვა ზარაფხანაში იჭრებოდა, სხვადასხვა პრიორიტეტები იყო, თუ რატომ ხდებოდა ხოლმე ასეთი ხარისხის გაფუჭება, ასე ვთქვათ, მონეტის? იცით რაშია საქმე, მონეტა თავდაპირველად არ არის უხარისხოთ, იმიტომ რომ ის სიქას, უბრალოდ რაშია საქმე, ხა გეტყვით. მონეტა როგორ იჭრება, ხო? ერთმება სიქა, იგივე თეგი, ტვიფრი, ხო, რომელთაც ხდება გამოსახულების მიღება. თქვენ ალბათ გსმენიათ ფრაზა და ჩვენ მაყურებლებს, ჩვენ ასე ვთქვათ, მსმენელებსაც ალბათ ძალიან დააინტერესებ სიქა გამძრა. ხო, გაგიგიათ ფრაზა? სიქა გამძრა, რომელიც უკავშირდება ნუმიზმატიკას. სიქის გაძრობა რას ნიშნავს? ესე იგი, ერთი სიქით იჭრებოდა რამდენიმე მონეტა. და როდესაც რამდენიმე მონეტის გამოყენების შემდეგ სიქა თანდათანობით ცვდება. და შესაბამისად რელიეფი სხვადასხვანაირად არის, ხო? როდესაც გაცვდება სიქა, იმას აგდებენ. ანუ სიქა გამძრა ნიშნავს იმას, რომ გავცვდი, ანუ უნარო ვარ, არაფრის მაგნესი აღარა ვარ, ხო? ამას ნიშნავს, მაგრამ აი სიქა თანდათანობით ცვეთასთან დაკავშირებით რელიეფურობას მონეტა შეიძლება კარგავდეს. ეს ერთი. მერე მეორე არის კიდევ მისი გამოყენების ხარისხი, ხო? შეიძლება მონეტა გაცვდეს დროთა განმავლობაში გამოყენების შედეგად. აი რელიეფი რო თანდათან ეკარგება. ხანდახან არის ისე, რომ თქვათ, იკონოგრაფიულად განსხვავებულია. ნუ ეს უკვე გრავიურ მხატვარზეც არის დამოკიდებული, მაგრამ
რაც არ უნდა გამოსახულება, ვთქვათ, შეიძლება ხა გიორგი მესამის პორტრეტები რო ნახოთ, ნუ ეს რაღაცა საოცრება, ზოგანის აქვს ესეთი მრისხანე თვალებით იყურება, ზოგან გადაბმული წარბები აქვს, ზოგან რაღაც უფრო გრძელი ულვაში აქვს. აი ეს რაღაცა დეტალები არის, მაგრამ თავარი სათქმელი რაც აქვს, აი ის თავარი სათქმელი აუცილებლად ყველა შემთხვევაში ჩანს, მაგრამ ცვეთის შედეგად შეიძლება განსხვავებული იყოს. რაც შეეხება ზარაფხანებს, ეს ძალიან კარგი სიტყვა ახსენეთ, იმიტომ რომ ის რომ ჩვენ გვაქვს მონეტების ფულის ისტორიის ასეთი წარმოუდგენლა დიდი ხანი 27 საუკუნოვანი ისტორია გვაქვს ფულის მიმოქცევის, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და მსოფლიოში არ არის ბევრი ქვეყანა, რომელსაც რომელთა ფულსაც ამხელა ისტორია აქვს, ნამდვილად არ არის. და ამის ერთ-ერთი მაჩვენებელიც რომ ჩვენთან ძალიან განვითარებულია და ძალიან სამწუხაროა რომ დღეს არაფხანა აღარ გვაქვს. მაგრამ ესეც ალბათ სხვა ძალიან ბევრ საკითხებს უკავშირდება, ამაზე არ ღირს ახლა საუბარი. რამდენიმე ზარაფხანა იყო საქართველოში. ახლა დოკუმენტურად გვაქვს თბილისი, დმანისი, ახალციხე, არტანუჯი, ალაგირი, ზაგემი, აი ეს ნუ აქედან ზოგიერთი დაკარგული დროებით დაკარგული ტერიტორიებია მოგეხსენებათ, მაგრამ ეს ვამბობ დოკუმენტურად. ახლა ის რომ თმაში ქუთაისში ზარაფხანა არსებობდა, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. აბა ახლა საით მოჭრიდა დავითი, ხო, იმ ფანტასტიკურ მონეტას, სადაც თვითონ არის გამოსახული. ან ორი დავითის, დავით ნარინის და ულუს მონეტა, ხო, გამორიცხულია, სხვაგან მოჭრილიყო ვიდრე თუ არა ქუთაისში. მაგრამ ჩვენ არ ვიცით ზუსტი სახელწოდება ქუთაისის არაფხანის და ამიტომ ისე ვამბობთ, რომ ნუ დაახლოებით არსებობდა. ასე რომ ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ აი ლოკალიზაციის საკითხი ცოტა რთულად გვაქვს. ერთადერთი ძველი მოგვიანებით მე-19 საუკუნის არაფხანის ადგილი, ეს არის როსტომის სასახლის მიმდებარე ტერიტორია და სადაც ეხლა არ ვიცი თუ არ ვცდები, ახლა ამჟამად იქ არის რესტორანი თუ რაღაცა სხვა დაწესებულება, მაგრამ თბილისის ზარაფხანაში, მაგრამ დმანისის, ახალციხის და ასე შემდეგ, აი ადგილი მიკვლეული არ არის და ესეც ხოთა შორის მსოფლიოს ნუმიზმატიკაში ეს საკმაოდ რთულ საკითხად ითვლება და ამიტომაც არის ეს სამონეტო ტექნოლოგიის საქმეები და თქვათ რეკონსტრუქცია როგორ ხდებოდა მონეტების გრავიურებით ეს მიხედვით არის აღდგენილი, აი მაგალითად პოლონეთში აღმოჩნდა ყალბი მონეტების შემქმნელების საწარმოს მიაგნეს არქეოლოგებმა და იქ რამდენიმე ხელსაწყოს და რაღაცა სხვადასხვა სურათმა მოკეთ აღადგინეს სურათი როგორ ხდებოდა ასე ვთქვათ სამონეტო ტექნოლოგიები. ეს ყალბი მონეტების მოძრა ძალიან ისეთი თემაა. შუა საუკუნეებში რამდენად ხშირი არის საქართველოს შემთხვევაში ოქროსა და ვერცხლის მონეტები? იმიტომ რომ ძირითადად აი ოქროს მონეტა ძალიან მნიშვნელოვნად მინახავს თითქოს, რომ შუა საუკუნეებში საქართველოში საქართველოს მონეტა ოქრო საერთოდ არ გვაქვს. საერთოდ ოქროს მონეტა ჩვენ არ გვაქვს. ხო. ოქროს მონეტები რატომ არ არის? ჩვენ გვაქვს, იცით რა არის? ესეც ფინანსურ ეკონომიკური საკითხია. არა, ამ დროს ძალიან დიდი რაოდენობით. იცით რა არის? საქართველოში ფულის მოჭრა და ფულის მასის მოჭრა ბუნებრივად ხდება, ანუ მოგახსენებათ, რომ ფულის მოჭრა ეს არის სამეფო ლეგიტიმაციის უმაღლესი ასე ვთქვათ გამოვლინება, ხო? ადის მეფე ტახტზე, მან უნდა მოჭრას ფული. 6 თვე რო იყო სამეფო ტახტზე, ესეთ შემთხვევებიც გვაქვს, აგერ ტრაპიზონის იმპერიაში თეოდორა იყო, ხან ერთი ძმა ჩამოაგდებდა ტახტიდან, ხან მეორე, მაგრამ 6 თვეში მან საკმაოდ დიდი ემისია მოახერხა. ასეთ შემთხვევებიც არის, ამიტომ რომ თუ ხარ მეფე, აი როგორ მოხდა ახლა სულ ახლა ხანს, როგორც კი ისე ჯერ კორონაცია რა ქვია არ იყო სამეფო კურთხევა ჩატარებული იმისი ჩარლზის და მან უკვე ფული გამოუშვა თავისი სახელით. დღესაც ასეა, ანუ მონარქიულ სახელმწიფოებში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ლეგიტიმაციის საკითხს ასე იღებს. მაგრამ იცით რა შეასაქმე, ეს არის მეფისთვის, მაგრამ არის კიდევ ბაზარზე რა ფული ბრუნავს. იმაზე მე როგორც გითხარით, ინფლაციას და დევალვაციას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ.
ამ პერიოდისთვის შუა საუკუნეებში მიმოქცევაში არის აღმოსავლური ფული, მიმოქცევაში არის ბიზანტიური ოქროს მონეტები, ხო? და აი ამ პირობებში ისინი თვლიან საჭიროდ მოჭრანის მასა, ის ლითონი, რომელიც მნიშვნელოვანია და რომელიც საჭიროა. როგორ ჩანს ამის საჭიროებას, თორე ხა თამარის ეპოქაში ოქროს მონეტის მოჭრას რა უნდოდა, ხო, სიტყვაზე? ან დავითს არ შეეძლო ოქროს მონეტა მოეჭრა. როგორ ჩანს ეს არ არის ხშირად უკითხავთ, იცით, ჟურნალისტები მეკითხებიან ხოლმე ხშირად, რომ აი ოქროს ხანაში, აი ესეთი მდიდარ მასში რა ქვია, სახელმწიფოში როგორც საქართველოა, რატო არ იჭრებოდა? ეს სულაც არ უკავშირდება ქვეყნის რაღაცა განსაკუთრებულ განვითარებას და ასე შემდეგ. Ну масштабებს გასაკვირველია, ხა ბიზანტიის იმპერიას აქვს ფუფუნება, რომ აი მასიურად გამოეშვა, ხო, ვთქვათ, ხა მასშტაბურობას აქვს მნიშვნელობა, მაგრამ როგორ ჩანს არ ჩათვალეს საჭიროდ. Ну, ყოველ შემთხვევაში, დღევანდელი მონაცემებით ასეთი მონეტა არ გვაქვს. მომავალში რა მოხდება, ვიცით, ერთადერთი ქართული არა, მაგრამ კოლხური წარმომავლობის ოქროს მონეტები გვაქვს ალექსანდრეს და ლისიმახეს სტატერის მინაბაძი, რომელიც მე კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ არანაირად, ეს არის ძალიან ხშირად გონიათ, რომ ეს არის ყალბი მონეტა, მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის ყალბი მონეტა, იმიტომ რომ ეს არის მონეტა, რომელიც როდესაც შემოდის ალექსანდრე მაკედონელის სტატერი და საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობით იყო, არ ვიცი, მარტო სვანეთშია 366 ცალი აღმოჩენილი და ბაზარი შეეჩვია ალექსანდრე მაკედონელს, მსოფლიო ფული გახდათ მოგეხსენებათ, ალექსანდრეს ფული. როგორც კი ალექსანდრე გარდაიცვალა და დაიწყო დაშლა, ასე ვთქვათ, მისმა შეკოწიწებულმა თუ დაპყრობილმა იმპერიამ, ბაზარი ითხოვს ამ ფულს, ამიტომ ისინი იწყებენ თვითონ მოჭრან, უბრალოდ თვითონ ქმნიან სიქას, ბუნებრივია სიქას ვერ შექმნიან ისეთ რელიეფურს, როგორიც არის ნამდვილი სიქა, ხო? და ამიტომ იწყება ადგილობრივი. ის არის ჩვეულებრივი მიმოქცევაში მყოფი ფული, ისე ხდება სამარხში, ისე ხდება სხვა მონეტებთან ერთად, ასე რომ არანაირ სიყალბესთან საქმე არ არის. ეს არის მინაბაძი. უფრო პრიმიტიული არის ხოლმე შეხედულებით. შეხედულებით. შეხედულებით, თორე ის არაჩვეულებრივი ოქროა, მაღალი სინჯადობის, წონაც არაჩვეულებრივი აქვს. ეს უბრალოდ შესახედავად ცოტა უცნაურია და ძალიან განსხვავებული. კი. და წერტილებისგან არის შექმნილი. კი. კი ბატონო, და ერთი ბოლოსკენ რაზეც მინდა კიდე ვახსენოთ, აი საქართველოში როდის შეწყდა და როდის მოიჭრა ბოლო მონეტა, აი ვგულო სამეფო პერიოდში. როდესაც საქართველო აი რუსეთისანამ დაიპყრობდა, ასე ვთქვათ, ან რუსეთის დაპყრობის შემდეგაც თუნდაც. იცით რა შესაქმე, აი ესე იგი ბაგრატიონთა ფულის უკანასკნელი ფულის გამოვლინება აი სამეფო კართან დაკავშირებით მინდა გითხრათ, აი ესეთი ну, расაკვირელია ხა გიორგი მე12-ეც წრიდა, მაგრამ ძალიან საინტერესო საკითხია ეს აი ამ ნაშრომში, რომელსაც მე მოგახსენეთ. расაკვირელია მონეტას ვახსენებდა თავის დროზე მიხეილ ბარათაშვილმაც მიაქცია მას ყურადღება. ესე იგი, როდესაც ამ ბარათაშვილის კოლექციაში არის უნიკალური სპილენძის მონეტა, რომაზედაც უნიკალური, იმიტომ რომ აი ვიმეორებ, არის ერთადერთი და არის მხოლოდ ბარათაშვილის კოლექციაში. მასი არის სახელწოდება, აწერია, დაქარაგმებულია ტფლს, ანუ ტიფლისი. და ჰიჯრით არის თარიღი, რომელიც 1215 ასე არის ჰიჯრით და ეს არის 1800 პირველი წელი, სავარაუდოდ აი ამ დროს მოჭრილი. Ну, ანონიმურია მონეტა, იმიტომ რომ მეფის სახელი მასზე არ აწერია. და აი ამ თარიღის მიხედვით სპეციალისტებმა ის მიაწერეს დავით ბატონიშვილს. ეს არის მეფობა დაკარგული ბატონიშვილი, რომელსაც ვერც ამონეტო რეგალია ვერ ექნება, იმიტომ რომ მეფე აღარ არის, ხო? დაკარგული აქვს ეს უფლება. და ვერ გაბედა თავისი სახელის დაწერა და ეს არის, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ რუსეთის წინააღმდეგ უკანასკნელი გაბრძოლება და ვიდრე მას შეიძლება ფულადი ემისია უწოდოთ, რომ რაღაცა მოჭრა ფული და ასე შემდეგ, ეს უფრო გაბრძოლებას გავდა და სამეფო დინასტიის სახელით ფულის მოჭრის ისტორია ფაქტობრივად აი ესე ძალიან, ესე ვთქვათ, ძიმედ დასრულდა საქართველოს ისტორიაში.
თუ მე რეიწება უკვე 18 საუკუნის მეორე ნახევრიდან თბილისის არაბხანა უშვებს ახალ ტიპს. ეს არის ქართული ისლამური ვერცხლის საფასე სირმა აბაზი. ეს ძალიან საინტერესო ფულია. და ძალიან შემდგომში უკვე სირმა აბაზის შემდეგ შემოდის ახალი ტიპი მონეტებისა. ფაქტობრივად ქართულ ნუმიზმატიკაში მას უწოდებენ უკვე ბოლო ფულს. ეს არის ეგრეთ წოდებული. უწოდებენ მას როგორც რუსულ ქართულ მონეტას, მაგრამ მე დავარქვი ჩემს ნაშრომში რუსეთის საოკუპაციო ემისია. და რატომ? ესე იგი 1801 წელს, როდესაც 12 სექტემბერს ალექსანდრე პირველმა მანიფესტი გამოსცა და საქართველო გახდა რუსეთის იმპერიის ნაწილი, ახლა ოფიციალურად სახელმწიფოებრიობის გაუქმება ქართველებისთვის ძალიან მძიმე იყო მოგეხსენებათ. და გახსოვთ ალბათ ეს ჯარის შემორტყმე ციონის ეზოში რომ გამოუცხადეს აი ეს ამბავი. და ეხა შემდეგი ნაბიჯი იყო ის, რომ რას აკეთებს რუსეთი პირველი? ანადგურებს თბილისის ზარაფხანას. აი რითაც დავიწყეთ, ეხა იქ მივედით, რომ ზარაფხანის და საკუთარი ფულის არსებობა ნიშნავდა იმას, რომ მათ ჰქონდათ სახელმწიფოებრიობის ნიშანწყალი. ნიშანწყალი კი არა, სახელმწიფო ჰქონდათ. ამიტომ პირველი, რასაც აკეთებს რუსეთი, ანადგურებს, მაგრამ იძულებული ხდება, რომ 1804 წელს ზარზე იმით გახსნას ისევე თბილისის ზარაფხანა. ეს რა თქმა უნდა არ იყო ახლა რაღაც გულით საჩუყების თემა რუსებისთვის და არც ის რომ ახლა ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები იყო გათვალისწინებული. ამის უკან იდგა მილიტარისტული მიზნები. ესე იგი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ქართლ-კახეთის შემოერთებით ის არ დაკმაყოფილებულა და სამხრეთ კავკასიაში მას სურს, რომ თანდათანობით გააფართოვოს თავისი გავლენის სფეროები. და უკეთ ხა ამიტომ მას უწევდა ხან ყაჯართა დინასტიის ირენთან, ხან ოსმალეთის იმპერიასთან ბრძოლა. და ჯარისკაცებისთვის უნდა გადაეხადა ჯამაგირი. და რუსული ქაღალდის ფული მოსახლეობაში სანდოობით არ სარგებლობდა. არენდობოდნენ ამ მას, რა ქვია, ფულს. და ამიტომ გადაწყდა, რომ გამოეშვათ, რუსეთმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ რაღაც მაღალი სინჯადობის, ეს იყო რაღაცა 92% ვერცხლის მონეტა, რომელიც ჩვეულებრივი აბაზის სისტემით იქნებოდა. და ადმინისტრაციამ ფაქტობრივად ასე თქვეს, რომ მონეტაზე იქნებოდა მხოლოდ ქართული წერილები, მოჭრის ადგილი თბილისი, თარიღი და მოიჭრა კიდევაც ეს იყო ვერცხლის ორი აბაზი და იქ აწერია ქართული ასოებით, მაგალითად უს, მოგეხსენებათ ქართულ ანბანს აქვს თავისი რიცხვითი შესატყვისები, ხო? და ვერცხლის მონეტების თარიღის ქვეშ მაინც რუსებმა, ხა რუსები რისი რუსები არიან, რომ პირობა ბოლომდე შეასრულონ, და მაინც ზარაფების ინიციალები მოათავსეს, მაგალითად პზ იყო პიოტრ ზაიცევი, ალექსანდრ ტრიფონოვი, ვასილ კლეიმო, აი მოკეთე მათი ინიციალები არის. და სხვათა შორის ადგილობრივი ზარაფხანიდან, საბადოებიდან, ალავერდის და ახტალის საბადოებიდან, მაღაროებიდან ხდებოდა ფულის ამოღება. და ძალიან დიდ მოგებას პოულობდნენ ამით რუსეთში. ხა არანაირი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები არ იყოს, მაგრამ აი როგორც კი, მაგრამ ეს თბილისის ზარაფხანაც დროებით არსებობდა, სანამ რუსეთს აი ეს ფული ჭირდებოდა. და 1834 წელს თებერვალში დახურა მან თბილისის ზარაფხანა. და ამის შემდეგ ეს არის პრინციპში საქართველოში მოჭრის უკანასკნელი ფული. ამის შემდეგ ლითონის ფული დიდი ხნის განმავლობაში აღარ მოჭრილა და მას შემდეგ, რაც ჩვენ გავხდით დამოუკიდებელი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, დაიწყო, ჯერ სუროგატი იყო, გახსოვთ ალბათ, კუპონი და შემდეგ ლარი გაჩნდა და ჩვენი საკუთარი ვალუტა გვაქვს დღეს. ასე რომ როგორც სახელმწიფოს შექმნას უკავშირდება დასაწყისში კოლხური თეთრი, ისე სახელმწიფოს წართმევას და ოკუპაციას უკავშირდება სწორედ აი ბოლო
1834 წელს თბილისის ზარაფხანის დახურვა. ნამდვილად რამის გაგება შეიძლება მოკლედ მონეტით და ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა ეპოქაზე და ყველა პერიოდზე რომელსაც ჩვენ ისტორიკოსები შევისწავლეთ პარალელურად ქონდეს ანუ არქეოლოგიური მასალა შესაბამისად რა თქმა უნდა მონეტებიც რომლებიც დამატებითი ცნობებით შეავსოს და დააზუსტებს ინფორმაციას რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მონეტა უფრო იშვიათად იტყუება ვიდრე ისტორიული წყაროები ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის ნამდვილად ისტორიის შესწავლისთვის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. იმედი მაქვს რომ სხვა დროს კიდე ვისაუბრებთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ ძალიან ვრცელი თემაა და ჩვენ უბრალოდ ხა რამდენიმე კონკრეტულ მომენტზე შევჩერდით. ძირითადად თქო დავითის მონეტაზე მინდოდა რომ ქონოდა აქცენტი. წარმატებებს გისურვებთ თქვენ პროფესიაში, საქმიანობაში ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ ნამდვილად, იმიტომ რომ პირადად ჩემთვისაც ეს ყველაფერი ნუმიზმატიკური მასალა არის დამატებითი ინფორმაციის წყარო, რომელიც მე რა თქმა უნდა ჭირდება მის რომ დავაზუსტო ის, რასაც წერ ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა, სამხედრო ისტორია იქნება, პოლიტიკური ისტორია იქნება, ეკონომიკური თუ ასე შემდეგ, ყველაფრისთვის ეს არის შემავსებელი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. მადლობა კიდევ ერთხელ, მსვენელსკი შეგვიძლია დავემშვიდობოთ მოულ ეპიზოდამდე. დიდი მადლობა ინტერესისთვის, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს დარგი ძალიან ყოვლის მოცველია, მართლა შეუძლებელია ხა ერთ ასე ვთქვათ ჩართვაში ბოლომდე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს მთელი კურსი იკითხება. მე ხა დავა კიდე ერთ დეტალზე გეტყვით, რომ ხელოვნება ცოდნეობითი კუთხით და იგივე სამხედრო კუთხითაც ძალიან საყურადღებოა. ბევრი რა კურსი აქვს და იმედი მაქვს, რომ გამოჩნდებიან სტუდენტები, ახალგაზრდები, რომლებიც ამ დარგით დაინტერესდებიან. მე მზად ვარ ყველას მოემსახურო, გასაკვირველია. და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ინტერესისთვის და პოპულარიზაციისთვის ამა თუ იმ სამეცნიერო სფეროს. დიდი მადლობა, ნიკა. ნახვამდის.